სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა. ჩვენ სახარებაში ვნახეთ დღესაც, რომელიც ახალი არ არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის, რასაც ახლა ვიტყვი, რომ უფალს ძალიან ბევრი ადამიანი უსმენს. უფალს ძალიან ბევრი ადამიანი დაყვება. და მრავალი მიმდევარი ყავს. თუმცა დროთა განმავლობაში და მას ძალიან ბევრი არ უმოღვაწია 3 წელიწად ნახევარი მთლიანობაში. თუმცა დროთა განმავლობაში ეს მიმდევართა ერთგულ მიმდევართა რაოდენობა იკლებს. ჩვენ ვკითხულობთ კიდევაც წმინდა წერილში, რომ როდესაც ესაუბრება ზეციურ პურზე, ანუ შეიძლება ასე ვთქვათ, ევქარისტიის საიდუმლოებაზე, როგორც მომავალში უკვე დაერქვა ამ საიდუმლოებას და მრავალმა მოწაფემაც კი დატოვა იმ დონეზე, რომ მოწაფეები შეწუხდნენ, მოციქულები შეწუხდნენ და მივიდნენ და ეუბნებიან, რომ აი ესე მრავალმა დაქტოვა. და მრავალი დაბკოლდებოდა და არა მარტო ამ საუბრძოს ზოგადად, როგორც ასეთ, იმიტომ რომ მისგან სხვა რამეს ელოდებოდნენ და სხვა რამეს იღებდა. ახალ ლაპარაკობ ფარისევლებზე, რომელთათვისაც უცხო არ არის, რომ ღმერთი სიცოცხლის მომნიჭებელია, მაგრამ როდესაც უფალი ეუბნება, რომ ძეც მამასთან ერთად იქმს, ანუ სიცოცხლის მომნიჭებელია, ამას ისინი უკვე აღარ იღებენ. ისინი პირდაპირ ამხედრდებიან მის წინააღმდეგ, ხო რომ ისინი ვინც თითქოს და მიმდევარნი მოწაფეები, მათ შორის მისგან სიკეთის მიმღებნი იყვნენ, ისინი დროთა განმავლობაში ასევე ტოვებენ უფალს. და რადგან მცირე სამწყს რჩება, შეიძლება ასე ითქვას. ხოლო ბოლოს თვით მოციქულებიც კი ერთი საერთოდ გასცემს, მეორე უარყოფს პეტრეს გულისხმობ და საერთოდ ივანეს გარდა ყველა ტოვებს. 12 მოციქულს გულისხმობ, თუმცა მენა საცხებელი დედები გარკვეულ ერთგულებას იჩენენ ივანე მოციქულთან ერთად. ყავდა ფარული მოწაფეებიც, იგივე ნიკოდიმოსი მაგალითად, რომელსაც და მსგავსი სხვანი, რომლებსაც ეშინოდათ საზოგადოებაში გაბატონებული აზრისა. მოკლედ იმის თქვა მინდა, რომ უფლის მოწაფეობა ადვილი არ იყო. აი დღესაც აღმოვიკითხეთ სახარებაში ლუკამახარებელთა, რომ უამრავი ადამიანი უსმენს. უამრავი მიმდევარი ყავს, უამრავ ადამიანს კურნავს, ანუ მისგან სარგებელს ნახულობენ, მაგრამ იქიდან მხოლოდ ნაწილი გამოირჩია. 12 და ვიცით, რომ ის 12-ის ერთი მოღალატე აღმოჩნდა. რა პრინციპით გამოირჩია უფალმა მოციქულები? და ეს პრინციპიც, ანუ პრინციპიც, რა პრინციპითაც გამოირჩია, ხედავთ, რომ საკმარისი არ აღმოჩნდა იმისათვის, რომ ბოლომდე ერთგულება გაეწიათ უფლისათვის, მაგრამ ეს პრინციპი რა პრინციპია? ეს პრინციპი არის ის, რამაც, რითაც განსხვავდება ქრისტიანობა ყველა სხვა არსებული რელიგიისაგან, რითაც შეიძლება ასე ითქვას სტანდარტული სახით რელიგიურობა, რასაც ქვია. და რა არის რელიგიურობა, როგორც ასეთი ადამიანისათვის? ადამიანი რა ფენომენია ეს? როგორც წესი, ადამიანის რელიგიურობა, ეს არის ერთგვარად მისი არსების ერთ-ერთი ძალიან უმნიშვნელოვანესი და ძალიან სიღრმისეული, ძალიან ინტიმური და ძალიან საკრალური რაღაც სფერო მოღვაწეობისა, რომელიც განსხვავდება მისი ინტელექტუალური და სხვა ფსიქოსომატური, თქვათ, მოღვაწეობებისაგან. მეცნიერება იქნება, ეს ხელოვნება იქნება, თუ ასე შემდეგ. და ამიტომ რელიგია თამდევია საერთოდ ადამიანის კაცობრიობისა. ადამიანი არ არსებობს რელიგიური განცდების და რელიგიური მიდრეკელებების გარეშე, თვით ათეისტიც კი რაღაცნაირი ფორმით ამ რელიგიურობას ატარებს. და როგორც წესი, რელიგიურობა ძალიან სიღრმისეულად, როგორც გითხარით, ძალიან სიღრმისეულად ითხოვს ადამიანის ფსიქოსომატურ ღვაწლს და კიდევ უფრო სიღრმისეულად ჩადის. იმიტომ რომ ადამიანი, როგორც ვიცით, რაც არ უნდა ურწმუნო იყოს და რაღაც არასწორი რელიგიის მიმდევარი, იგი მაინც თეოლოგიურ არსებად რჩება, თუმცა არ არეალიზებულა.
ხოლო ქრისტიანობა ამ ყველაფრისგან სრულად განსხვავდება. ქრისტიანობამ სრულად სხვა რაღაც მოიტანა და ერთ-ერთი რაც მოიტანა, წეღანას გითხარით, როდესაც იუდეველებმა ძალიან კარგად იციან, რომ ერთი არის სიცოცხლის წყარო და უფალი, ანუ იქმს, ანუ სიცოცხლეს ანიჭებს და უფალი ეუბნება, რომ მე ვარ ის, ვინც მამასთან ერთად იქმს, ანუ ვინც სიცოცხლეს ანიჭებს. და შემდეგ იტყვის კიდევაც პირდაპირ, გახსოვთ, მე ვარ სიცოცხლე. აი ეს უმთავრესი პრინციპი, რომ იესო ქრისტე არის სიცოცხლე. იესო ქრისტე, რომელიც ჩვენთვის ღმერთი როგორც ასეთი მიუწვდობელი, უხილავი, გამოუთქმელი, ხო, აი ტრანსცენდენტულია აბსოლუტურად. მაგრამ მეორე მხრივ იგი გახდა ჩვენთვის ხელშესახები იმგვარად, რომ ჩვენ შეგვიძლია მას მოусმინოთ და დღემდე უსმენთ მას წმინდა წერილში, ჩვენ შეგვიძლია მას შევეხოთ, მთლიანად მივიღოთ იგი და მთლიანად მისი ორგანული ნაწილი გავხდეთ, იმიტომ რომ იესო ქრისტე არის ღმერთი, რომელიც ადამიანად მოვიდა და მის ხორცში სრულად არის დამკვიდრებული ღმრთეება, სრულად თბილისის სავსით, როგორც პავლე მოციქული ამბობს. რა თქმა უნდა, ამას ჩვენი გონება ვერ მიწოდება და ამის მიწოდება შეუძლებელიც არის. ანუ ის, ვინც არის სიცოცხლე და სიცოცხლის მიმნიჭებელი, ანუ ვისი ძალითაც არსებობს სიცოცხლე სამყაროში, და სიცოცხლე როგორი ფორმით არსებობს ძირითადად სამყაროში, უმთავრესი ფორმა სიცოცხლეს არის სიყვარული სელ სამყაროში. ანუ ადამიანი კი არა, ცხოველსაც კი მეორე ცხოველი შეიძლება უყვარდეს და ავლენდეს ამ სიყვარულს. ყველაფერი, იმიტომ რომ სიცოცხლე და სიყვარული განუყოფელია. აი სიცოცხლის მომიჭებელი წყარო ჩვენთვის განხორციელებული, ჩვენ ეს გვწამს, განხორციელებული ღმერთია. მას ჩვენ იესო ქრისტეს ვუწოდებთ, ვეძახით და მას არა მარტო თეორიულად ვსჯელობთ, არამედ ჩვენ მას ფიზიკურადაც მივიახლებით და ჩვენ მისი ორგანული ნაწილი ვხდებით. და რადგან ადამიანის უმთავრესი ღირებულება, რაც არ უნდა ურწმუნო იყოს, ამაში ყველა დაგვეთანხმება, არის სიცოცხლე, რომლის გარეშეც უბრალოდ არაფერი არ არსებობს. და რადგან ჩვენ ქრისტიანებმა ვიცით, რომ სიცოცხლის წყარო ღმერთია, რადგან ჩვენ ქრისტიანებმა ისიც ვიცით, რომ სიცოცხლის წყარო ანუ ღმერთი თავად მოვიდა ჩვენთან და ჩვენ მას იესო ქრისტეს უწოდებ და მას მივიახლებით, მაშინ გამოდის, რომ სიცოცხლის წყარო იესო ქრისტეა, ანუ ჩვენი ცხოვრების საზრისი, ჩვენი ცნობიერების საზრისი, ყველაფრის არის იესო ქრისტე. ანუ ხშირად ვამბობთ ხოლმე ამ სიტყვას, ხო? ჩვენ უნდა გვქონდეს სამყაროს საკუთარი თავის, სამყაროს შემეცნების, საკუთარი თავის შემეცნების, საერთოდ ცნობიერება უნდა ქონდეს ასეთი, ქრისტოცენტრული აზროვნება უნდა ქონდეს. ყველაფერში, ყველაფრის ცენტრში უნდა იყოს იესო ქრისტე. ეს არის ქრისტიანობა და ქრისტიანობა ამის გარეშე არ არსებობს. ამით განსხვავდება ქრისტიანობა ყველა სხვა რელიგიისგან. და ეს არასოდეს ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ხშირად ვემსგავსებით ადამიანებს, რომლებსაც ზოგადად ღმერთის წამთ. ღმერთის წმენა არაფერს არ ნიშნავს, შეიძლება გწამდეს ღმერთი და საერთოდ ახლოსაც არ იყო ქრისტიანობასთან. ხოლო თუ ჩვენ ქრისტიანები ვარ და თუ შესაბამისად ჩვენთვის ქრისტე არის ჩვენი ყველაფრის არსი და ცენტრი, ჩვენი აზროვნების, ჩვენი ცხოვრების, ჩვენი სიცოცხლის, ყველაფერი თუ ქრისტოცენტრულია ჩვენში, აი მხოლოდ ამ შემთხვევაში ხვდებით ქრისტიანები და მხოლოდ ამ შემთხვევაში ხდება გასაგები ის, რაც დღეს აღმოგვიკითხა მე დავითნებ ფილიპელთა მიმართ ეპისტოლედან, პავლე მოციქულის სიტყვებს გულისხმობ. ეკიდან რამდენიმე სიტყვას აღმოგიკითხავ და ნახეთ, როგორ და თან პავლე მოციქული გვახსოვდეს, არასოდეს დაგვავიწყდეს, რომ პავლე მოციქული პირდაპირ გვეუბნება, რომ მობაძავთ ჩემ და იქმენეთ ვითარცა მე ქრისტესა. ეს ვალდებულებაა ჩვენ. პირდაპირ მცნებად მოციქულისაგან მოცემული, რომელიც რა თქმა უნდა ღვთის სიტყვაა. და კიდევ ერთი საინტერესო, რაც ჩვენ პავლე მოციქულთან გვაახლოვებს, განსხვავებით იმ 12 მოციქულისა და უშუალო მოწაფეებისა. პავლე მოციქულთან ჩვენის გვაახლოვებს, რომ პავლე მოციქულს ჩვენსავით არასოდეს ქრისტე ხორციელად არ უნახავს. იგი არ შეხვედრია იესო ქრისტეს. მას ქრისტე მიეცა გულისმიერი გამოცხადებით. დანარჩენი სხილული რაც მოხდა, როცა რაც მას გზაზე შეემთხვა, ეს სხილული თავისთავად არაფერი იქნებოდა თუ გულისმიერი შეხვედრა არ იქნებოდა პავლესი ქრისტესთან
თავის გულის სიღრმეში. იმიტომ ეს გარეგანი გამოცხადება კიდევ ვიმეორებ, არაფერს არ მისცემდა მას. ასეთი გარეგანი გამოცხადებით შეიძლება უფალი ყოველას გამოეცხადოს, ესე ადვილი რო იყოს ადამიანის მოქცევა და მოტრიალი. ეს გარეგანი გამოცხადება ჩემს აზრით ეს უფრო ჩვენთვის იყო და მისი ახლობლებისთვის, მხლებლებისთვის, რომლებსაც ეს ნათელი სხილვა ჰქონდათ, მაგრამ ისინი მრავალი მათგანი ქრისტიანისულაც არ გამხდარა. ეს იყო უფრო იმისთვის, რომ ყოფილიყო გარეგანი დასტური, აი ეს რო თქვა, დაბრმავდა და ეს ყველაფერი მხოლოდ იმისთვის, უფრო მეტად იმისთვის იყო, რომ ეს იყო ყოფილიყო გარეგანი დასტური ჩვენთვის. ჩვენთვის, რომ ის, რაც მის გულში მოხდა, პავლეს გულში მოხდა, ობიექტური სინამდვილეა. იმიტომ რომ პავლესი მაშინვე ქრისტიანებს არ ჯეროდა, ეს ხო ჩვენ გვდევნიდაო. მაგრამ აი ეს რაც შიგნით მოხდა, გარეგნული დასტურიც რომ მქონდა ამას, უფრო მეტ სანდოობას იწევდა მისი სუბიექტური აი ეს ცვლილება, რომ იგი უცებ ქრისტიანი ხდება, ქრისტიანების მდევნელიდან ესეთი ერთგული გულმხურვალე ქრისტიანი ხდება. ხო და აი პავლე მოციქულს ჩვენთან ეს საერთო აქვს. ან ჩვენ მასთან ეს საერთო გვაქვს, არც მას და არც ჩვენ ქრისტე ხორცელად არ გვიხილავს. მიუხედავად იმისა, რომ პავლე იმ პერიოდში ცხოვრობდა, მაგრამ მოა ესე მოხდა. ახალგაზრდა იყო და არ შეხვდა. და აი პავლე მოციქულის ეს სიტყვები, მე ქრისტოცენტრულობა ვახსენე, როგორი ქრისტოცენტრულობით არის გამსჭვალული. აი მაგალითად როგორ ამბობს, თანამედროვე ქართული წაკითხავთ, რომ უფრო გასაგები იყოს. როგორც ყოველთვის ისი ახლაც იდიდება ქრისტე ჩემს ხორჩში, ჩემს ხეულში, ჩემს არსებაში, სიცოცხლით იქნება ეს თუ სიკვდილით. ნახეთ, როგორ აზროვნებს პავლე მოციქული, ჩემში იდიდება იესო ქრისტე, ცოცხალები იქნები თუ მკვდარ. ანუ ფაქტობრივად პავლე მოციქული ამბობს, რომ მთლიანად ეკუთვნის იესო ქრისტეს. აი მისი გულმხურვალება აი ასე და ამგვარად ვლინდება. ის ცოცხალია და აკეთებს იმ საქმეს, რითაც ღმერთი იდიდება, ქრისტე იდიდება განკაცებული ღმერთი, მოკვდება და თავის სიკვდილითაც ადიდებს განკაცებულ ღმერთს იესო ქრისტეს. მთლიანად ამისთვის არის მოწოდებული. სწორედ ამიტომ უწოდებს მას იონო ქროპირი ცეცხლს, რომელიც ანთია მიწაზე, მაგრამ მისი ალი ზეცას წვდება. აი ამის მერე ამბობს განსაცვიფრებელ სიტყვებს, რომელიც ძალიან სიდიადით მშვენიერი და ლამაზია. რადგან ჩემთვის სიცოცხლე ქრისტია, ამიტომ სიკვდილი მონაგები ან შესაძინელი. სიცოცხლე ჩემ, ანუ ქრისტე ამბობს მე ვარ სიცოცხლე. და მე პავლე ამბობს, რომ ქრისტე არის ჩემი სიცოცხლე. ანუ ჩემი სიცოცხლე ის კი არ არის, მე რაც ჩვენასაც სიცოცხლეს უწოდებთ. ქრისტეა ჩემი სიცოცხლე, ამიტომ სიკვდილი არის შესაძინელი მონაგები. როგორ ძვირფასია ჩვენთვის ეს სიტყვები და როგორი დიდი მნიშვნელობის მქონე, რომ აი ეს გავიაზროთ, რომ ქრისტე სიცოცხლე ჩვენთვის არის იესო ქრისტე. რომ ჩვენ აი ცნობიერებიდან, რომ რასაც ჩვენ სიცოცხლეს უწოდებთ, რომ იქიდან ნელ-ნელა გამოვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ახედან გამოსვლა ყველა შემთხვევაში მოგვიწევს. ჩვენ ხო ვიცით, რომ არ დარჩებით და ყველა შემთხვევაში ეს აქაური სიცოცხლე უნდა დამთავრდეს, როდის ჩვენ არ ვიცით, შეიძლება აი რა ვიცი რა, რამდენიმე საათში ან უფრო მალეც. ჩვენ ეს არ ვიცით. ყველა შემთხვევაში მოგვიწევს ამის დათმობა. ეს არის აბსოლუტურად გარდაუვალი. ჩვენ ამის შეგრძნება და განცდა ძალიან ხშირად არ გვაქვს. მაგრამ აი პავლე მოციქული გვეუბნება, რომ ჩემთვის სიცოცხლე იესო ქრისტეა. ამიტომ სიკვდილი, რასაც ასე ეშინია ყოველ ადამიანს, პირიქით არის მონაგები, შესაძინელი. რატომ? იმიტომ რომ ის მე მაძლევს საშუალებას, რომ ის, ვინც არის ჩემი სიცოცხლე, მთელი ჩემი არსებით მასთან ვიყო. სხვა ადგილას პავლე მოციქული მასაც ამბობს, რომ სიცოცხლე მე კი აღარა ვარ, ჩემს სიცოცხლეს იესო ქრისტე. ანუ მრავალგზის საუბრობს ამ თემაზე პავლე მოციქული. აი, რაღაც ესეთი მუხტი აქვს საოცარი ამ ადამიანს, საოცარი მუხტი, რომელიც გადამდებია და მე რეგეუნება მე მომბაძეთ. იმიტომ ამბობს ამას. იმიტომ აქვს ეს მას ეს კადნიერება. ადამიანი, რომელიც ერთის ხრივ ამბობს, რომ ცოდვილებისათვის მოვიდა იესო ქრისტე და ცოდვილებში ყველა ეს ცოდვილი მე ვარ. ამავე დროს ამასაც ამბობს. იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცის, როგორც ბრძენმა ადამიანმა, რომ ეს ცოდვა მისია. ხოლო სიცოცხლე, რომელზეც საუბრობს, რომლის გამოც მეუბნება, რომ მომბაზო, ის მისი არ არის, ის ქრისტესია. ანუ ქრისტეს
ქრისტეს აი როგორც სარკე ირეკლავს, კარგი სარკე მზეს და მზის ბრწყინვალებას სრულად გადმოგცემს, აი ასე არის პავლე მოციქული, სრულად ირეკლავს ქრისტესი საოცარ ბრწყინვალებას და ჭეშმარიტად გადაქცეულია მდინარეთ, მისი გული გადაქცეულია წყაროთ, საიდანაც მოჩუხჩუხებს მდინარე ძლიერად მარადიული სიცოცხლისკენ, რომლისაგანაც დარწმულება თითოეულ ადამიანს შეეძლო მაშინ და ეხლაც, როცა მის სიტყვებს კითხულობთ. შემდეგ აგძელებს, ხოლო მაგრამ თუ ხორციელად სიცოცხლე ნაყოფს შემატებს ჩემს საქმეს, არც კი ვიცი რომელი ვარჩიო. ანუ ის ამბობს, რომ სიკვდილი კი შენაძენია და მონაგებია, მაგრამ ხორციელი სიცოცხლე ჩემს საქმეს ნაყოფს შემატებს. აქაც ჩანს, რომ თავის თავს არ ეკუთვნის, ღვთისნებას მინდობილია. ის მე მინდა სიკვდილი, იმიტომ რომ შენაძენია, იმიტომ რომ ჩემში სრულად მივალი სიცოცხლისკენ, რომელიც ჩემშია, მაგრამ ამავე დროს ეს სიცოცხლე აქაურიც იმ საქმეს ჭირდება, რომელიც ღმერთმა დამავალა. ფაქტურად ამას ამბობს, ნაყოფს შემატებს ჩემს საქმეს და შემდეგ ამბობს, არც კი ვიცი რომელი ვირჩი, რა საოცრად საუბრობს, ხო? ეს ხო ადამიანია, ადამიანი ჩვეულებრივი, რომელსაც ქრისტე ხორცელად არ უნახავს და რომელი ვარჩიო, აქ დარჩენა ვარჩიო თუ წასვლა ვარჩიო. მსჯელობს ადამიანურად, ის უფალზე მინდობილია, მაგრამ აი ესე მსჯელობს ჩვენთვის გასაგონად. და შემდეგ ამბობს, რომ ათას ერთიც მიზიდავს და მეორეც. ნახეთ, ერთიც მიზიდავს და მეორეც. გული მითქვავს, ეხლა რატო იზიდავს ორივე? გული მითქვავს, რომ გასვლა და ქრისტესთან ყოფნა 1000 წილ უმჯობესი. რა ბედნიერება იქნება, ძმა მოდადებო, თუ ჩვენ გულში ოდესმე გაჩდება მთელი სისავსით ეს გზნობა, რომ გარდაცვალება და ქრისტესთან მისვლა 1000 ჯერ უმჯობესია, ვიდრე ამ ცხოვრებაში ყოველდღიურ აი ესე ჭაპანში ყოფნა, შრომაში, რომ რაღაც იარსებო. ხორციელად ყოფნა კი უფრო საჭიროა თქვენთვის, იმიტომ რომ მას ვალდებულებები აქვს იმ ეკლესიების წინაშე, რომელიც მან დაარსა. მაგრამ მე ნახეთ, გვეუბნება აქეთ ჩვენ მოგმართავს. ისე კი იცხოვრეთ, როგორც შეფერის ქრისტეს სახარებას, რათა მოვალ და გიხილავ და შორს თუ შორს ვიქნები, მხოლოდ ისმესმოდეს თქვენზე, რომ ერთსულოვნად გახარ და ერთობლივად იღწვით სახარების რწმენისათვის. ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია, როცა სახარებას ახსენებს ქრისტეს სინონიმად ამ შემთხვევაში. იმიტომ რომ ჩვენ სახარებით ქრისტეს უსმენთ. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან. უნდა გაიხსნას სახარება, გაცოცხლდეს სახარება ჩვენთვის. მე ძალიან მიხარია ხოლმე, როცა ადამიანები მოდიან და მათში იგრძნობა, რომ სახარება გაცოცხლებას იწყებს, ის რასაც ისინი კითხულობენ, მათში იწყებს რეალიზებას. განცდის დონეზე, ცხოვრების წესის დონეზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ნურაფერში შეკრთები, შეუკრთებით თქვენს წინა აღდგომთ. სულიერ ცხოვრებას ახლავს აუცილებლად წინააღმდეგობა. ანუ შეუძლებელია. ამაზე კარგად საუბრობენ ხოლმე ძველი და თანამედროვე მამებიც. თუ როგორ აუცილებლად, როგორც კი შენ იწყებ ქრისტეს ერთგულებას და როგორც კი ქრისტეს ერთგულება აქტიურ ფაზაში გადადის. და ეს აქტიურ ფაზაში გადასვლა გულისხმობს არა მარტო შენში ქრისტეს მოძიებას, არამედ სხვა ადამიანებისათვის სწორი გზის ჩვენებას. იმ წამსოთელი დემონური სამყარო გეტაკება შენ და გებრძვის. და ძალიან ხშირად სამწუხაროდ ეს დემონური სამყარო თავის დამხმარებად იყენებს ადამიანურ რესურსს. და ძალიან ხშირად ამ ადამიანურ რესურსს პოულობს ის ეკლესიაში. სამწუხაროდ. ეს ფაქტია, ეკლესიის ისტორია ამას მუდმივად ადასტურებს, როგორც გასული საუკუნეები და ძველად, ისე თანამედროვე, ვთქვათ, მე-20 საუკუნის მაგალითები და 21 საუკუნის მაგალითები. მაგრამ ჩვენ ამისათვის ზათონა ვიყო. არ გავუბოროთ, ეს ქრისტეს გზა არის. ეს სულიერი ცხოვრების კანონია ამ სოფელში. მე თუ მდევნეს, თქვენც გდევნიან, ქრისტე ამბობს. და მე პავლე მოციქულიც იმეორებს, ვისაც სურს ქრისტიანული ცხოვრება, იდევნება. ეს სულიერი ცხოვრების კანონი, ამას ჩვენ ვერცათი ვერ ავწდებით. და ამის არ უნდა შეგვეშინდეს. არავით არ ამიტომ გვეუბნება, ნახეთ, ნურაფერში შეუკრთებით თქვენს წინა აღდგომთ. თქვენთვის ეს ხსნისა და ხსნის ნიშანია. ღვთისაგან არის ეს გვეუბნება.
რადგანაც ქრისტეს გულისათვის მარტო რწმენა კი არ მოგეცათ. ქრისტეს გულისათვის მარტო რწმენა კი არ მოგეცათ. გახსოვთ პავლეზე რო ამბობს. უფალი ამბობს თვითონ პავლეზე. ჩემი რჩეული რჭული რჩეული ჭური ვიპოვე და მე ვაჩვენებ, რომ ღირს ჩემთვის, ესე იგი ვნება ივნოს ჩემთვის, რამდენად ღირს ჩემთვის ვნება, მე მას ვაჩვენებ. ღირს ქრისტესათვის. დაი ნახეთ ამას ამბობს ახლა. რადგან ქრისტეს გულისათვის მარტო რწმენა კი არ მოგეცათ, არამედ ვნებაც მისთვის. მოგვეცა ვნებაც მისთვის. შეუძლებელია სხვანაირად. და ბოლოს ასე ამთავრებს ამთავს იმავე ღვაწლით, რა ღვაწლით ჩემში გიხილავთ და ახლაც გესმით, რომ ვიხწვი. აი ამ ვნებაც გექნებათ იმისათვის, იმის გამო რომ გექნებათ ღვაწლი, რა ღვაწლით ჩემში გიხილავთ და ახლაც გესმით, თითქოს აი ახლა გვეუბნები. აი ეს არის ჭეშმარიტად სულიერი ცხოვრებისის გზა, ქრისტოცენტრული გზა, რომლის გარეშეც ჩვენი ქრისტიანობა არ რეალიზდება. უამრავი მიმდევარი ყავდა უფალს, უამრავი ადამიანი მისგან სარგებელს ეძებდა, დღესაც ესე ხდება, უამრავი ადამიანი მოდის ეკლესიაში, აღსარებებს ამბობს, სანთელს ანთებს, ეზიარება, იმიტომ, რომ რაღაც სარგებელი ნახოს ამ ქვეყნიური. რა თქმა უნდა, ზეციური მამა ჩვენზე ზრუნავს, რა თქმა უნდა ზრუნავს. მაგრამ ჩვენი мотиваცია აქ მოსulisა უნდა იყოს ის, რაზეც ჩვენ ახლა პავლე მოციქული გვესაუბრებოდ. და თუ ეს არ იქნება და თუ ჩვენთვის იესო ქრისტე განკაცებული ღმერთი იქნება საშუალება ამ ქვეყნიური პრობლემების მოსაგვარებლად, მაშინ ჩვენთვის იესო ქრისტეს სიცოცხლე არ არის. სიცოცხლე ეს არის, რაც აქ არის. ის კიდე მხოლოდ დამხმარე საშუალება აქაური სიცოცხლის რეალიზებისათვის და ეს ქრისტიანობა არ არის. ეს რაღაც სხვა რელიგია. და ეს სხვა რაღაც სხვა რელიგია ჩვენში ძალიან ძლიერია და ჩვენ ეს უნდა აღმოფხვრათ საკუთარი თავიდან და ჭეშმარიტად ქრისტიანები გავხდეთ. შეგოწიოს პავლე მოციქული და მეოხვეყოს წინაშე ღვთისა ამ მნიშვნელოვან საქმეში. ამინ.